ბოდბის მონასტერი საუკუნეების განმავლობაში ტრადიციულად მამათა სავანე გახლდათ. დედათა მონასტრად იგი მე-19 საუკუნის ბოლოსათვის გადაკეთდა. ერთვენიერ დღეს ახლად გახსნილ ბოდბის დედათა სავანეში სიღნაღელმა ქალბატონმა ჭავჭავაძემ თავისი გარდაცვლილი დის ელისაბედ ჭავჭავაძის 4 ობოლი მოსალოცად და დასათვალიერებლად მოიყვანა. წლების შემდეგ ამ დღეს იღუმენია თამარი ასე იგონებს: მომხიბლა და გამაოცა ბოდბის მონასტრის მშვენიერება და სიმშვიდემ. 16 წლის გოგონა ტაძარში სცენაზე და მუსიკაზე მეოცნებით შევედი. იქიდან კი გამოვედი მტკიცე გადაწყვეტილებით მთელი ჩემი ცხოვრება ეკლესიისათვის, სამონაზვნო ცხოვრებისა და ბოდბის მონასტრისათვის მიმეწყვნა. ელისაბედ ჭავჭავაძისა და ილია ჭავჭავაძის ქორწინება თითქმის გადაწყვეტილი ამბავი იყო. ერთმანეთს არიდან თესავებოდნენ. ამიტომაც ყვარელმა თავადმა კონსტანტინე ჭავჭავაძემ გადაწყვიტა თავისი ულამაზესი ასული ილია ჭავჭავაძისათვის მიეთხოვებინა. მაგრამ ერთ დღეს, როდესაც სასიძო ოჯახში სტუმრად მოიწვია და მან თავადის მიერ ხეზე ჩამოკიდებული გლეხი ჩამოხსნა, ძველი ყაიდის თავადმა კატეგორიულად განაცხადა: პეტერბურგელ ბუნტოვშიკს, ჩემს ქალიშვილს, ცოლად არ მივცემო და სასწრაფოდ 14 წლის ელისაბედისათვის საქმროდ ალექსანდრე მარჯანიშვილი. დიდად განსწავლული კაცი, ინჟინერი და არქიტექტორი შეარჩია. წყვილს 7 შვილი შეეძინა. ოჯახში ყველაზე უმცროსი კოტე იყო, დიდი კოტე მარჯანიშვილი. ყვარლის აი ამ სახში გაიარა კოტე მარჯანიშვილის ბავშვობის ბედნიერმა ნაწილმა. პირველი სპექტაკლები სწორედ აქ, სახლის მარანში დადგა. მისი მაყურებლები ადგილობრივი გლეხები იყვნენ. გლეხებს ძალიან მოწონდათ კოტეს წარმოდგენები, მაგრამ პიესები, რომელსაც ის მაყურებელს აჩვენებდა, რუსულ ენაზე იყო და მსხვილ საზოგადოებას არაფერი ესმოდა. ამიტომაც ერთ მშვენიერ დღეს ერთ-ერთმა გლეხმა თავადის უმცროს ვაჟს შეჰკადრა: სცენიდან ქართული სიტყვა გამაგონეო, გავაწლები და ეს პატარა ბიჭი ქართული პროფესიული თეატრის ყველაზე თვალსაჩინო, ყველაზე გამორჩეული და განსაკუთრებული ადამიანი გახდება. თამარი კოტეს უფროსი და ოჯახი ბედნიერად ცხოვრობს, მაგრამ მოულოდნელად მამა გარდაიცვლება. ერთ წელიწადში დედა და ორი და. თამარი კოტეზე 4 წლით უფროსია. ნათესავები და დეიდა თვლიან, რომ ობლებზე მზრუნველობა თამარმა უნდა აიღოს, თანაც მას არაჩვეულებრივ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. თამარის ბრწყინვალე წკრიალა სოპრანოს აღტაცებაში მოჰყავს მსმენელი და ჭავჭავაძეები და მარჯანიშვილები ფიქრობენ, რომ მისი კარიერა პეტერბურგის კონსერვატორიაში გაგრძელდება და გოგონა დიდ სცენას დაიპყრობს. უმცროსი ძმაც არტისტობისა და სცენის ოცნებებით არის სავსე, მაგრამ თამარ მარჯანიშვილის ცხოვრება სულ სხვაგვარად წარიმართა. ოცი წლის გოგონა ბოდბის მონასტერში მორჩილად წავიდა. სწორედ აქ გაიცნო დედა თამარმა მონასტრის იღუმენია იუბინალია, რომელმაც უდიდესი გავლენა მოახდინა დედა თამარის მთელ შემდგომ ცხოვრებაზე. მრავალი წლის განმავლობაში დედა თამარი იღუმენია იუბინალიას მორჩილებაში იყო. მათ დიდი სულიერი მეგობრობა აკავშირებდათ და იღუმენია იუბინალიამ დედა თამარს პრაქტიკულად
მშობელი დედაც შეუცვალა. ბოდბის მონასტერში წასვლის შემდეგ დედა თამარის და კოტე მარჯანიშვილის გზები ერთი შეხედვით თითქოს გაიყარა. კოტემ არტისტობა დაიწყო. ჯერ თელავის თეატრის დასში მოღვაწეობდა, შემდეგ ქუთაისის თეატრში გადავიდა. მისი კარიერა უკვე ნელ-ნელა წინ და წინ მიდიოდა. მალე რუსეთში წასვლაც გადაწყვიტა. რამდენიმე წლის შემდეგ რუსეთში დედა თამარსაც მოუწევს წასვლა, თუმცა ის ახლა მხოლოდ მორჩილის სტატუსით. იღუმენია იუბინელიასთან ერთად მიემგზავრება. სწორედ აქ მოხდება საოცარი შეხვედრა. დედა თამარი იმჟამად ცნობილ სასულიერო პირს და ახლა უკვე წმინდანად შერაცხულ დიდ იოანე კრონშტადტელს ხვდება. იოანე კრონშტადტელმა დაინახა თუ არა პატარა მორჩილი, მრავალ სასულიერო პირს შორის გამოარჩია, განსაკუთრებული ყურადღება მიაქცია. მან სამ იღუმენიას ჯვარი მოხსნა და სამივე პატარა მორჩილს თამარ ჩამოკიდა. ამ საოცარის სიმბოლური ჟესტით მან თითქოს გოგონას თავისი მომავალი უწინასწარმეტყველა. დედა თამარი მართლაც სამი მონასტრის იღუმენია გახლდათ. რუსეთიდან კვლავ ბოდბაში დაბრუნების შემდეგ დედა თამარი უკვე აღკვეცეს და სახელად იუბინალია უწოდეს. ცოტა ხნის შემდეგ კი მონასტრის იღუმენია იუბინალია პირველი გარდაიცვალა და მონასტრის დებმა ერთხმად მოითხოვეს მათი წინამძღვარი თამარ მარჯანიშვილი, დედა იუბინალია ყოფილიყო. ასე გახლდა ის იუბინალია მეორე. ბოდბეს მონასტერში იუბინალია მეორის მოღვაწეობა ძალიან ნაყოფიერი და მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით აღსანიშნავია საგანმანათლებლო მოღვაწეობა, რომელიც დედა ადგილობრივი გლეხების და საერთოდ ადგილობრივი მოსახლეობის და კონკრეტულად გოგონებისათვის წამოიწყო. ბოდბის მონასტერში მან გახსნა წმინდა ნინოს სახელობის სასწავლებელი, სადაც ახლომახლო მცხოვრებ გლეხების შვილებს შეეძლოთ წერა-კითხვა, ხელსაქმე, საღვთო რჯული და არითმეტიკა შეესწავლათ. იმ პერიოდში ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახლდათ, რადგან მოგახსენებათ, რომ ქართულ ეკლესიას ავტოკეფალია დაკარგული ჰქონდა. ეკლესიიდან ქართული წირვა-ლოცვა და ქართული ენა გაძევებული იყო. სამონასტრო კერაში ქართული მეტყველების შემოტანა, ქართულად საღვთო რჯულის სწავლება არამარტო საეკლესიო, არამედ უდიდესი მნიშვნელობის საერო საქმეც გახლდათ. დედა იუბინალიას ეს აქტიურობა და ამ საქმის მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, უყურადღებოდ არ დარჩენილა ეგზარხოსის და მასთან დაქვემდებარებული სასულიერო პირებისათვის. რუსულ ეკლესია მათ იმთავითვე ბრძოლა დაიწყეს დედა იუბინალიასთან და მის მოღვაწეობასთან. ყველანაირად ცდილობდნენ ის ბოდბის მონასტრისათვის ჩამოეშორებინათ. 1907 წელს მასზე თავდასხმაც კი მოაწყვეს. დედა იუბინალია რამდენიმე მორჩილთან ერთად ყვარლიდან მონასტრისაკენ ეტლით მიემართებოდა. ეტლს თავს დაესხნენ და მისი მოკვლა გადაწყვიტეს. ამ დროს დედაოს ხელში წმინდა სერაფიმე საროველის პატარა ხატი ეჭირა. სერაფიმე საროველის მიმართ ის განსაკუთრებულ სასოებასა და სიყვარულს გრძნობდა, რადგანაც სწორედ მის მორჩილებაში ყოფნის პერიოდს დაემთხვა სერაფიმე საროველის წმინდა ნაწილთა აღმოყვანება და მისი კანონიზაცია. ხატი, რომელიც დედაოს ხელში ეჭირა, მრავალი თვის განმავლობაში წმინდა სერაფიმეს წმინდა ნეშტთან იდო. ეს პატარა ხატი მთელი ცხოვრების განმავლობაში მისი მფარველი იყო. ხატმა იგი ახლაც დაიფარა. დედა იუბინალია უვნებელი გადარჩა, მაგრამ ამ თავდასხმის შემდეგ მიხვდა, რომ მას ბოდბეში აღარავინ გააჩერებდა. იგი ყველანაირად ცდილობდა არ დამორჩილებოდა ეგზარხოსის ბრძანებას, არ დაეტოვებია ბოდბე, მაგრამ მაინც, მიუხედავად ცდისა, დედა იუბინალია, რომელიც მონაზონი გახლდათ და მორჩილება მისი ცხოვრების წესის უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი შემადგენელი ნაწილი იყო, მაღარ იერარქთან გადაწყვეტილებას დაემორჩილა.
და ბოდბედან რუსეთში გაემგზავრა. გადაყავთ პატივით. ნიშნავენ მოწყალების დათა მონასტრის იღუმენიათ. თუმცა ამას მაინც გადასახლება ჰქვია. 1907 წელსვე მოსკოვში ჩადის კოტე მარჯანიშვილი. მას უკვე საკმაოდ წარმატებული კარიერა აქვს, როგორც მსახიობს და როგორც რეჟისორს. ამ პერიოდში დაძმის ურთიერთობა ძალიან აქტიურია. დედა თამარი მართალია მთლიანად სამონასტრო ცხოვრებაშია ჩაფლული, მაგრამ კოტესთან ურთიერთობას მაინც ახერხებს. მიუხედავად იმისა, რომ ის თეატრში, მის სპექტაკლებზე არ დადის. სწორედ მოსკოვში ჩასვლიდან, რუსეთში გადასახლებიდან იწყება დედა თამარისა და დიდი თავადის მეუღლის, ელისაბედ თეოდორეს ასულის მეგობრობა. ელისაბედ თეოდორეს ასული ინგლისის ლეგენდარული დედოფლის ვიქტორიას შვილიშვილი და იმპერატორ ნიკოლოზ მეორის ცოლის ღვიძლი და ძმის ცოლია. ეს არაჩვეულებრივი ქალბატონი მართლმადიდებლური ეკლესიის მიერ წმინდანად არის შერაცხული. პრინცესა ელისაბედმა იცის დედა თამარზე თავდასხმის ცნობილი ამბავი და ისიც იცის, რომ მისი სიცოცხლე სერაფიმე საროველის წმინდა ნაწილებთან დაბრძანებულმა მისავე სასწაულმოქმედმა ხატმა გადაარჩინა. პრინცესა ელისაბედი დედა თამარს ხატს თხოვს ნიკოლოზ მეორის ვაჟის ტახტის მემკვიდრისათვის, რათა ამ ხატმა დაიცვას მისი სიცოცხლე. დედა თამარი ხატს ბავშვს ახსოვრებს. იმ აბედით დღემდე, ვიდრე სამეფო ოჯახს დახვრეტდნენ, ეს ხატი ტახტის პატარა მემკვიდრესთან ერთად იყო. არსებობს გადმოცემა, რომ დახვრეტის ჯამსაც ხატი ბავშვ ხელში ეჭირა. მეგობრობა დედა თამარსა და პრინცესა ელისაბედ შორის უფრო და უფრო ყარი და მნიშვნელოვანი ხდება. დედა თამარი კი ამ დროისათვის მისი ცხოვრების უმნიშვნელოვანეს მშენებლობას იწყებს. სერაფიმე საროველი, რომელსაც იგი განსაკუთრებით სასოებდა, მისი ცხოვრების მაგალითიც იყო. ამიტომაც დედაო გადაწყვეტს მის მსგავსად სკიტი ააგოს და ტყეში გავიდეს. ამისათვის ის ადგილის ამორჩევას იწყებს. პრინცესა ელისაბედი, უკვე მონაზონი ელისაბედი, რომელიც დედა თამარის მსგავსად მოწყალების დების ორდენს ხელმძღვანელობს, ძალიან ეხმარება. სწორედ პრინცესა ელისაბედის დამსახურებით დედა თამარს სამონასტრო მშენებლობისათვის გადაეცემა საკმაოდ სოლიდური მიწის ნაკვეთი, რომელიც რომანოვების ოჯახის საკუთრებაა და მოსკოვთან ახლოს, დამაძე დავაში მდებარეობს. მათივე ფინანსური დახმარებით დედა თამარი იწყებს სერაფიმა ზნამენსკის სკიტის მშენებლობას. ეს უნდა იყოს დედათა მონასტერი, რომელიც წმინდა ქალაქის იერუსალიმის გეგმას გაიმეორებს. სკიტი 12 პატარა ეკლესიისაგან შედგება, რომელიც 12 მოციქულის ანალოგიით არის გაკეთებული. მასში 33 დაა, რომელიც მაცხოვრის ამქვეყნიური ცხოვრების წლებს გამოსახავს. ერთ-ერთი ტაძარი წმინდა ნინოს სახელზეა ნაკურთხი. სწორედ სერაფიმა ზნამენსკის სკიტში დედა თამარი დიდ სქემაში აღიკვეცება და დედა იუბინალია უკვე ნამდვილად დედა თამარი ხდება. ამ პერიოდში ის ახერხებს ურთიერთობები დაამყაროს რუსეთში და ევროპაში მცხოვრებ თავის ნათესავებთან. ერთ-ერთი მათგანი კი მთელს ევროპაში განთქმული უზარმაზარი ფინანსების მფლობელი მილიონერი გახლავთ, რომელსაც სურვილი აქვს, რომ თავის ოჯახის არაჩვეულებრივ წარმომადგენლებს, დედა თამარს და კოტე მარჯანიშვილს ფინანსური დახმარება გაუწიოს. ამ შეხვედრას დედა თამარი მოაწყობს და იმასაც მოახერხებს, რომ კოტე მარჯანიშვილს დაახლოებით მილიონი რუსული მანეთი მისცენ თავისი საკუთარი თეატრის გასახსნელად. და აი, რუსული პრესა ახტაცებით წერს, რომ იხსნება ახალი თეატრი. მისი ხელმძღვანელი იქნება რეჟისორი კოტე მარჯანოვი და აქ ყველა ტიპის სპექტაკლებს ვნახავთ. ასე გაიხსნა ლეგენდარული თავისუფალი თეატრი, რომელმაც ერთი წლის განმავლობაში იარსება, მაგრამ წარუშლელი კვალი დატოვა თეატრალურ ცხოვრებაში. თავისუფალი თეატრის გახსნიდან ზუსტად ერთი წლის თავზე მილიონი დახარჯულია, თეატრი გაკოტრებული და კოტეს საშინელი დეპრესია აქვს. ის პირველ მსოფლიო ომში წასვლას გადაწყვეტს. ომში სანგარში მდგომი
ის წერილებს აგზავნის შვილთან, დედა თამართან, ყოფა საოცარ ფანტასტიკურ ისტორიებს და ისევ ოცნებობს თეატრზე. ომის დამთავრების შემდეგ კი რუსეთის იმპერიაში ახალი და უმნიშვნელოვანესი მოვლენები იწყება. რევოლუციის შემდეგ სამეფო ოჯახს ხვრეტენ. დედა თამარის სულიერი მეგობარი, პრინცესა ელისაბედი, წითელმა ჯარისკაცებმა ცოცხლად ჩააგდეს მაღაროში და წამებით მოკლეს. სერაფიმოს ნამენსკის კიტი ჯერჯერობით არსებობს, თუმცა რა თქმა უნდა მისი არსებობის დღეები დათვლილია. საქართველოში კი ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი ამბები ხდება. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ავტოკეფალიას იბრუნებს და დედა თამარს უდიდესი სურვილი აქვს საქართველოში, ბოდბის მონასტერში დაბრუნდეს. თუმცა სწორედ ამ დროს სერაფიმოს ნამენსკის კიც კეტავენ, მონაზვნებს ერთ პატარა ბარაკში ასახლებენ. დედა თამარი, როგორც მონასტრის იღუმენია, ვერ ახერხებს თავისი მონაზვნების დატოვებას, თუმცა მისი სული და გული საქართველოშია. სწორედ ამ დროს კოტე მარჯანიშვილი საქართველოში ბრუნდება. ეს უდიდესი მოვლენა და უდიდესი ბედნიერება გახლავთ ქართული თეატრისათვის. 1925 წელს 26 ნოემბერს შედგა პრემიერა სპექტაკლისა ფუენტე ავეხუნა, ცხვრის წყარო ლოპე დე ვეგას ცნობილი პიესის მიხედვით. ეს თარიღი ახალი ქართული თეატრის დაბადების დღეთ იქცა. ეს იყო საოცარი სიხარულითა და დრამატიზმით, ჰეროიკითა და მშვენიერებით სავსე წარმოდგენა. თუმცა რამდენიმე წელიწადში თეატრში ის ცნობილი და ტრაგიკული მოვლენები ვითარდება, რომლის შედეგადაც საკუთარმა მოსწავლეებმა დიდი მაესტრო მარჯანიშვილი თეატრიდან გააძევეს. სახელმწიფო თეატრი კორპორაცია დურუსცა და მის რეჟისორს დარჩათ. ამ პერიოდისთვის მარჯანიშვილი წერს „მძულს თეატრი“, „მეზისღება თეატრისა და საკუთარი თავიც“. იმდენი სიბინძურე, იმდენი ბოროტებაა იქ, მინდა გავექცე თეატრსაც და საკუთარ თავსაც. კოტე მარჯანიშვილი კინოში მიდის, იღებს სამ ფილმს: „გოგირატიანი“, „კომუნარის ჭიბუხი“ და „ამოკი“, ცვაიგის ნაწარმოების ეკრანიზაცია. თუმცა „ამოკი“ ხდება მიზეზი იმისა, რომ კოტე მარჯანიშვილი კინოსაც დავებს. საბჭოთა ცენზურამ მარჯანიშვილის მიერ გადაღებული ცვაიგის ნაწარმოები სრულად თავისებურად გადაამონტაჟა. „ეს არ არის ჩემი ფილმი“, ამბობს მარჯანიშვილი და კინოს დავებს. და მიუხედავად იმისა, რომ მისი წერილი იწყება „მძულს თეატრი“, არ ვიცი ვინ ვარ და რა ვარ, მან ზუსტად იცის, რომ თეატრის გარეშე ცხოვრება არ შეუძლია. ამიტომაც იმ მსახიობებთან ერთად, რომლებიც მასთან ერთად ქუთაისში წასვლას გადაწყვეტენ, თავის ბავშვობის ქალაქს უბრუნდება და ახალ თეატრს აყალიბებს. სწორედ იქ დგამს ის არაჩვეულებრივ სპექტაკლს „ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ“. და საქართველოში კიდევ ერთი უბრწყინვალესი თეატრი იბადება. ქუთაისშივე დადგა მარჯანიშვილმა ლეგენდარული ურიელა კოსტა „მზის დაბნელება საქართველოში“. ცხადი ხდება, რომ ეს არაჩვეულებრივი თეატრი, რომელსაც მაშინ ქუთაისისა და ბათუმის ერთობლივი დასი ეწოდება, თბილისში უნდა გადმოვიდეს. მათი გასტროლიც იგეგმება და საბჭოთა ხელისუფლება საქართველოს დედაქალაქში მეორე სახელმწიფო თეატრს ხსნის. თეატრს, რომელსაც ორ წელიწადში მისივე შემქმნელის, დიდი მაესტროს კოტე მარჯანიშვილის სახელი მიენიჭება. 1931 წელია. დედა თამარი ისევ რუსეთში ცხოვრობს. ამ მოვლენებამდე რამდენიმე წლით ადრე გარდაიცვლება რუსეთის პატრიარქი. მის დაკრძალვას ესწრება ცნობილი რუსი მხატვარი პავლე კორინი. კორინი მოგვიანებით წერდა: „მე მივხვდი, რომ ის, რაც აქ ხდებოდა, ხდებოდა უკანასკნელად. მე ვიხვდი, რომ მთავრდებოდა ეპოქა და უზარმაზარ სურათს, რომელსაც განკითხვის დღე უნდა რქმეოდა, დაარქვა წარმავალი რუსეთი“. სწორედ აი ამ ტილოზე დიდმა მხატვარმა იღუმენია თამარიც აღბეჭდა. ეს 1925 წელს იყო, ხოლო 1931 წელს დედა თამარი კონტრრევოლუციური საქმიანობის და, რაოდენ პარადოქსულადაც უნდა ჟღერდეს, საქართველოში კოლექტივიზაციის
პროცესზე ხელის შეშლისათვის ციმბირში გადაასახლეს. ყველაფერი საშინლად არის. იწერებოდა იქედან დედა თამარი. მაგრამ ასეც უნდა იყოს. ვმადლობ უფალს, რომ ეს ხვედრი მე მხვდა წილად და არა ჩემს ბავშვებს, მონაზვნებს. დის დაპატიმრების შესახებ კოტე მარჯანიშვილმა არაფერი იცის. რადგან დედა თამარი მასთან მიმოწერის უფლებით არ სარგებლობს. ერთჩვენიერ დღეს კოტე მარჯანიშვილის თბილისურ ბინაში უცნობი ქალბატონი მიბრძანდება, რომელიც მას ამცნობს: თქვენი და დედა თამარი გადასახლებაშია. მე რამდენიმე კვირის წინ გამთავისუფლდი. დედაომ თქვენთან მოსვლა დამავალა. ის ტუბერკულოზით არის დაავადებული და ძალიან უჭირს. თქვენ გავლენიანი ადამიანი ხართ. იქნებ როგორმე დაეხმაროთ. კოტე მარჯანიშვილისთვის ეს საშინელი დარტყმა იყო. ამ საშინელ ცნობასთან ერთად მან კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ცნობა მიიღო დიდ მაესტროს მოსკოვში. დონ კარლოსის განსახორციელებლად დეპატიჟებოდნენ. მარჯანიშვილმა გადაწყვიტა, რომ ეს შემთხვევა დედა თამარის განთავისუფლებაში შეუწყობდა ხელს. დადგა ის დღეც, როდესაც მოსკოვში ჩასული კოტე მარჯანიშვილი განათლების სახალხო კომისარს ლუნაჩარსკის შეხვდა და საიდუმლოდ გაანდო, რომ საიმპერატორო ოჯახთან დაახლოებული ასე ცნობილი იღუმენია თამარი მისი ღვიძლი დაიყო, რომ ციმბირში გადასახლებაში იტანჯებოდა და მოხუცსა და ტუბერკულოზით დაავადებულს საბჭოთა სახელმწიფოსთვის არანაირი საფრთხის შექმნა არ შეეძლო. ლუნაჩარსკიმ დახმარება აღუთქვა. მარჯანიშვილი ლუნაჩარსკისაგან პასუხს თითქმის მთელი წელი ელოდა. პარალელურად რეპეტიციები მიმდინარეობდა და აი საპრემიერო ჩვენებაც დაინიშნა. მთელი მოსკოვი კოტე მარჯანიშვილის დონ კარლოს სელის. ლუნაჩარსკის სახლში კი სამთავრობო მიღება იმართება, რომელსაც თეატრის მთელი დასი და კომუნისტური ელიტა ესწრება. ლუნაჩარსკის მარჯანიშვილი ცალკე გახავს და სერგო ორჯონიკიძის დანაბარებს გადასცემს. რეჟისორ მარჯანოვს ურჩევნია დაივიწყოს, რომ დახავს. საღამო ჩვეულებრივად გრძელდება. კოტე ხუმრობს, იცინის, მაგრამ ბანკეტის დასრულების შემდეგ მანქანაში თავს ცუდად გრძნობს. ძღოლს უფლებას არ აძლევს საავადმყოფოში წაიყვანოს და სასტუმროში მიდის. აღდგომა დილათენდებოდა. საღამოს დონ კარლოსის პრემიერა იყო დანიშნული და მთელი მოსკოვი მოუთმელად ელოდა უზარმაზარ თეატრალურ მოვლენას. მაგრამ სასტუმროს ნომერში მარტომყოფი კოტე მარჯანიშვილი მოულოდნელად გულის შეტევით გარდაიცვალა. სწორედ იმ აღდგომა დღეს, როდესაც კოტე მოსკოვში გარდაიცვალა, პატიმარი იღუმენია დაწერს: ჩემთან მოფრინდა შენი სული, ჩემო ძვირფასო ძმაო, ჩემო სისხლო და ხორცო, და მიხარია, რომ ახლა იქ იმყოფები, სადაც მართალნი განისვენებენ. მარჯანიშვილის გარდაცვალებიდან 2 წლის შემდეგ დედა თამარი გადასახლებიდან დააბრუნეს. ტუბერკულოზით დაავადებული მოხუცი მალე გარდაიცვალა. სერაფიმ ზნამენსკი სკიტი 90-იანი წლების შემდეგ აღადგინეს. აქსა მონასტრო ცხოვრება ახლა ძალიან აქტიურია და დედა თამარის ღვაწლი დიდად დაფასებული. ხელოვნების ისტორიაში დარჩა პავლე კორინის მიერ დახატული მისი უნიკალური პორტრეტი. ხოლო 2016 წელს საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ იღუმენია თამარი წმინდანად შერაცხა.